მეხუთე საუკუნე. ვახტანგ გორგასალი. ხოხობი. თბილი წყლები. მტკვრის სანაპიროზე გაშენებული ახალი დედაქალაქი. თბილისი. 21-ე საუკუნე. მტკვრის მარჯვენა სანაპირო. ჟიული შარტავას ქუჩა ნომერი 20. მწვანე შენობა. ჟიული შარტავას სახელობის ნომერ 62 საჯარო სკოლა. თითქმის საუკუნეა. რაც ამაყად დგას. ძმათა სასაფლაო, სამხედრო ჰოსპიტალი. 1917 წელს განათლების ტაძარმა ჩაანაცვლა. მას შემდეგ თაობები გაიზარდნენ და ფთიანდნენ. ქვეყანას ემსახურნენ. თითქმის საუკუნეა აქვს საქართველოს მოქალაქეებს ზრდიდნენ საქვეყნოდ ცნობილი პროფესიონალი მასწავლებლები. დღეს ეს სკოლა ჩვენმა ახალი სისტემა. 2022-დან 62 საჯარო სკოლა ეროვნული ფინანსის ჟიული შარტავას სახელს ატარებს. სკოლის კარს გააღებ თუ არა, შენ თვალწინ საქართველოს დარდი და სიამაყე ერთდროულად გადაიშლება. მემორიალური დაფა და საქართველოს კიბერნეტიკური ლოგო ჩვენ პატრიოტულ გრძნობებზე სწავლობთ. სკოლის კედლები და დერეფნები სავსეა ჩვენი ღიმილითა და სიყვარულით, მეგობრობითა და სრულით. ჩვენ მასწავლებელზე სწავლის გაღმავებას სრულყოფილი პიროვნების სახსრი და სემსახურებია. ისინი ყველაზე კეთილები და მეგობრები არიან. აქ დიდი ხანია ვიცით. ჩვენი უფლებები მთავრდება იქ, სადაც იწყება სკოლის. ამიტომ ურთიერთ პატივისცემით ვაშენებთ მომავალს. ჩემი კლასი ცისფერია. ცისფერია ჩემი ქართულის მასწავლებლის თვალები. ცასავით ღრმაა ჩემი მეგობრობა, ცაზე მაღალია ჩემი მიზნები, ცასავით ვრცელი ჩემი სურვილები. ჩვენი არჩევანი ჩვენი თავისუფლება, ამიტომაც პროექტში მონაწილეობას ვირჩევთ. მე ვარ მარიამ ქლივიძე. მე ვარ მარიამ ნიკოლაიშვილი. მე ვარ ანდრია ფოლადაშვილი. მე ელენე ფაჩულია ვარ. მე ვარ ანდი ალექსიძე. მე ნინო ბუცხრიკიძე ვარ. მე მონიკა ხაჩატრიანი ვარ. მე ვარ გიორგი ლაზუიაშვილი. მე ლიკა ფარულავა ვარ. მე ლუკა ბაბუნაშვილი ვარ. მე ვარ ელენე ფასიძე. მე ნატალი მირზოიანი ვარ.